როგორ ახართ გოგონებო, იმედია ყველანი ძალიან კარგად ხართ. დღეს მოდით ვნახოთ მოქმედება, იმიტომ რომ მოქმედებაა ყველაფერი. ზოგჯერ, რასაც მე უყურებ, მოქმედება ძალიან გამაუცებელია, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყველაფერი ისეა, როგორც მოქმედებს ადამიანი. ნუ მოკლედ, ძალიან რთულია ზოგადად ადამიანი განსაზღვრო თუნდაც მოქმედებით, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა ხდება მის თავში, მის ცხოვრებაში. და რომ ამისთვის მე ტაროს ვეძახი შპარგალკას, იმიტომ რომ ის ყოველთვის შიფრავს შინაგან ფიქრებს, ემოციებს, დაბრკოლებებს და ასე შემდეგ და თავისთავად აქედან გამოგაქვს დასკვნები თუ რა შეიძლება გამოვიდეს. ვნახოთ აბა, სასიამოვნო მოსმენას გისურვებთ და რა თქმა უნდა, ყოველს უღმრთსიბადობა მინდა, გადაგიხადოთ თქვენი აქტიურობისთვის, ყველაფრისთვის. ეხლა ზოგადი გაშლები დაგაკელით, მაგრამ ძალიან გადატვირთული გრაფიკი მაქვს და მოკლედ ვეცდები, რომ დღეს მიუძღვნამ თითქმის ნახევარი დღე ვიდეოების ჩაწერას. ნახოთ. მე ჯერ მინდა ვნახო ენერგიები მისი. რა ენერგიები აქვს? დიდი ხანი არ გამიშლია ჩემს ტაროზე, რომელიც ასევე მოძველებულია და ძალიან მიყვარს ეს აურა. მე საერთოდ ვგრძნობ, რომელ ტაროს უნდა ჩემთან საუბარი. ვნახოთ. მისი ენერგიები ვნახოთ. მისი ენერგიები ვნახოთ. თქვენს მიმართ. და რაც მთავარია, ენერგიები რთულია ზოგადად. სიტუაცია, მოდი ვნახოთ ახლა, ყველას არ მოერგება, მაგრამ თუ სიტუაცია არის გართულებული, მიდის უკვე როგორ ვთქვა, ჩემოდნებზე რო ცხოვრობ უკვე და აღარ იცი საიწახვი, დარჩეწახვიდე რა იქნება. რაღაცა ეს მდგომარეობაც იკითხება, კიდე უტარო ჩემოდანის თემა, საათრევა ძნელია გადასაგდება რთულია, გადაღეჭილი ფრაზები. და რა თქმა უნდა, რთული ამ ადამიანთან ურთიერთობა ვერ გაიგებ რა უნდა და თვითონ ართულებს ყველაფერს. კრიზისია ურთიერთობაში, უკვე უნდა თქვენთან საუბარს ტაროს. ზოგადი გაშლების მადლი თქვენ უნდა გამოიტანოთ დასკვნები, ეს არ ნიშნავს, რომ ესე იქნება ზუსტად, რადგან ეს პირადი არ არის. ნახოთ ახლა კონკრეტულად რას მოიმოქმედებს, რამდენი არკანი მაქვს, ხო? არ ითვლება ის ორი მინიშნება იყო, ამიტომ მე სამ არკანს დავამატებ მის მოქმედებას, რომელიც განსაზღვრავს უკვე მთლიანობაში. აქ უკვე მივხვდები რაცაა და როგორცაა. რთული სიტუაცია. დამოკიდებულება, ენერგიები მისი რთული. როგორი გრძნობა მრჩება, იცი, რაღაცა ისეთი გაშლა არის და ისეთ გოგოებზე იქნება ქალბატონებზე გაშლა, რომ ყველაფერი მივიდა რაღაც სამწუხაროდ ლოგიკურ დასასრულამდე აქამდეც ამას ხვდებოდი. ბევრი ვერ ხვდებოდა ამას, რადგანაც ეს იყო მართლა ნათელი ურთიერთობა. ადამიანი შეიძლება ეხლაც იყოს თქვენ ცხოვრებაში და მონაწილეობდეს, ოღონდ მონაწილეობას გააჩნია, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანს რაღაცას უნდა აკეთებს ადამიანი, უბრალოდ არის ადამიანის ცხოვრებაში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. ესეც ხო მონაწილეობა რა. ხო და ესეც არის. მისი დამოკიდებულება უკვე არის და ენერგიები, რომ ყველაფერი მივიდა ლოგიკურ დასასრულამდე და აი ზუსტად მივიდა იქამდე, რომ ყველაფერი უნდა შეცვალოს და შეიცვალოს, მაგრამ მე გეტყვი აქედანვე რომ ეს ადამიანი უბრალოდ ამ მომენტებში დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე ძალიან ბევრი პასუხისმგებლობის და დაბრკოლებების წინაშე დგას და ეს ამას არ გააკეთებს. არანაირად არ გააკეთებს. მოდი ასე ვთქვათ. ადამიანს თუ უნდა გააკეთებს, რომ მართალია თუ არ უნდა არ გააკეთებს, მაგრამ ზუსტად ვიცი, რომ ამ შემთხვევაში რაღაცა მიზეზი და დაბრკოლებები არსებობს, რომ ძალიან რო უნდადეს უბრალოდ ახლა მომენტში ამას ვერ გააკეთებს. ამიტომ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რამე არ შეიძლება, მაგრამ დღევანდელი რეალობა ასეთია. დამოკიდებულება, რაღაცა ის, რაც იყო ნათელი და ეს როგორი კონკრეტულად შემოთავაზება მოქმედება ეს ყველაფერი მისთვის ახლა ამ მომენტში არა. ამბობს არა არ მინდა. არ მინდა. არ გინდა, ნუ გინდა. კარგი, მოდი ვნახოთ რეალურად. მე უყურებ ამას, რომ თითქოს თქვენი ცხოვრება დაიყო რაც იყო და რაც არის. და ძალიან განსხვავდება რაც იყო და რაც არის დღევანდელ რეალობაში. თითქოს ეს ისე მოხდა, რომ ამას კი არ გეგმავდა. ანუ ეს რაღაცნაირად მოხდა, რომ დღეს ყველაფერი მინიმუმ დასრულებულია დროებით და მაქსიმუმ ეს გვერდი დახურული აქვს და არ განიხილება. როგორც არის ისე უნდა ვისაუბროთ. რა თქმა უნდა, ყველას არ ეხება თქვენ, უნდა იცოდეთ თქვენზეა თუ არა ეს. მე მაინტერესებს უბრალოდ ეს გოგო შენ მაინც შინაგანა დაასრულე? არა. ხო აი. არა.
გოგონებო, თუ ურთიერთობაში ადამიანი ერთადერთი ამის გამო დაგასრულებს, როგორი მიზეზიც არ უნდა იყოს, თქვენთან ურთიერთობის როგორი გრძნობაც არ უნდა იყოს და ხდება ხოლმე, რომ გრძნობებიც არსებობს, მაგრამ იძულებულია ეს ადამიანი და მაინც ირჩევს სხვა ურთიერთობას, რა თქმა უნდა, თუ მსგავს სიტუაციაშია ეს პიროვნება. მაგრამ სხვა დანარჩენ ანუ თუ თავისუფალია, რა არის, იცი? მისთვის საკმარისია, რომ გრძნობა შენს მიმართ აქვს. მაგრამ მაინც არ უნდა და რატო არ უნდა ვერ გავიგე? ანუ რატო არ გინდა? ხო, აი ორიანი პენტაკლი. გრძნობა მაგდა მინდა და მნიშვნელოვანი იყავი და რაღაც დონეზე მნიშვნელოვანი რჩები ახლა, მაგრამ მაინც კითხვის ნიშნის ქვეშ ვაყენებ მე ამ ყველაფერს. манипуляციური არ არის ეს, რო გითხრა, რომ ძალით აკეთებს ამას, იმიტომ რომ ნერვები მოგიშალოს, კი შემიძლია თქვა, მაგრამ გულწრფელად ამბობს, რომ არ ვიცი რა გავაკეთო, მაგრამ ეს თემატიკა თქვენთან ურთიერთობა მაგრად აწუხებს. თავარი, ნახე რა ხდება აქ. ანუ ამ შემთხვევაში შეიძლება თქვენ არ გაგიმართლათ კონკრეტულად ადამიანში, იმიტომ რომ ეს ადამიანი ესე მარტივად საკუთარ დანაშაულს არ აღიარებს, უნდა რომ იყოს მართალი, უნდა იყოს რაღაცნაირად აი მოწოდების სიმაღლეზე და შენთან ერთად ვერ ავიდა ეს მოწოდების სიმაღლეზე, ისე ვერ არის თავისუფლად და კი ბატონო, აქეთ მხარეს კი არის გრძნობა და ემოცია შენს მიმართ, მაგრამ მეორე მხარეს მისი საკუთარი თავის მიმართ აქვს გრძნობა და ემოცია და ძალიან რთული არჩევანი აქვს, ამიტომ ესეთი დამოკიდებულება, ანუ აქ დამოკიდებულება თქვენთანაც ამოვიდა და საკუთარ თავთანაც, როცა არის ადამიანები, რომ საკუთარ თავზე წინ არანაირ ემოციას და გრძნობას არ ვაყენებო. კაი, ვნახოთ ერთი. რა იქნება მისი მოქმედება? მოქმედებას რაც შეეხება. მე არ მიყვარს და ისედაც კი იცი ხა მიხვდება გოგოები რომ მეუნებიან მაინც როდის და რამდენ ხანში. ნუ მე უნდა გითხრათ, რომ თუ ვინმე ამას გეუბნება თქვენ, ის არის თაღლითი, იმიტომ რომ არ შეიძლება ამის თქმა. ჩვენ არ ვიცი, ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ, გამოვთვალოთ ნუმეროლოგიით ასე შემდეგ, მაგრამ ეს იცის მარტო ღმერთმა და რაც უფრო თვალგახელილი და ცოტა გონება გახსნილი შეხედავთ ამ საკითხს, ისევ თქვენთვის იქნება უკეთესი. მე მაგ პასუხისმგებლობას არ ვიღებ და სისულელია, სად არის ამაში პასუხისმგებლობა, ეგეც არ ვიცი. ამიტომ მე მაინც ზოგადი გაშლების მადლით გეტყოდით იმას, რომ მესამე თვე რომელია? მარტი, აპრილი, ხო? თუ რომელია? ხო, რავი, თუ მარტია, ხო. ნუ მოკლედ მესამე თვეს, გაზაფხულის მესამე თვეს, მარტი. ეს ადამიანი ემოციურად გადმოდგავს თქვენთან ნაბიჯებს იმისათვის, რომ ამ ურთიერთობაში ისევ დაინახა თავისი თავი, კი ბატონო, მისი თავიც არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თქვენც მნიშვნელოვანი ხარ და მიხვდება, რომ როგორც საკუთარი თავი მინდა და საკუთარ თავს ცემ პატივს, ასევე გცემ შენ პატივს და მე უბრალოდ ვერ განვიხილავ ჩემს თავს შენს გარეშე და აი რაღაცნაირად მართლა მარტის თვე თუ არის და მარტის კატებივით თუ დაემართება ეხლა ამას ეს ამბავი, მაშინ ეს ძალიან ცუდია, მაგრამ თქვენ დასკვნები მარტში ნამტანი არ გამოიტანოთ, მაგრამ მარტში ეს ადამიანი უფრო მეტად რაღაცნაირი ენთუზიაზმით იქნება, თუმცა მარტი ისევ თქვი, მაინც ისევ თქვი. ნაბიჯები ექნება, რა თქმა უნდა, თუ დასრულებულია ურთიერთობა, გეუბნებით, რომ ეს ურთიერთობა დასრულებული არ არის, რადგანაც თუ ადამიანი შიგნიდან ვერ გასრულებს, იცოდეთ, რომ ფიზიკურ შეხებას დიდად მნიშვნელობა არ აქვს. რა მნიშვნელობა აქვს საწავად, თუ ყველგან დამყვები, ხო? ამიტომ შიგნიდან ახლაც არ ახარ დასრულებული, რაც უნდა მაინც მიდიოდეს ამისკენ და არაფერი არ ხდებოდეს და რა თქმა უნდა, მეერეც აღორძინდება ეს ყველაფერი. რადგანაც აღორძინება, ვთქვი, მოდი მაინტერესებს. აღორძინება, როგორი აღორძინება იქნება? ეს მართლა ეს მარტის კატებივით რო არის, რაღაცა მარტში რო ყველაფერი ხდება, ხო? როგორი იქნება ეს აღორძინება? მართლა შეიძლება დაიყრდნო ამ ყველაფერს? ვაუ. ბევრისთვის, ნუ არ ვიცი ხა, მაგრამ კი. ახლა რატო ახლა დაგიხასიათებ ამ ადამიანს? თუ აქამდე არაფერს არ აკეთებდა, თუ საერთოდ სიტყვა ძუნწია და პირიდან არაფერი არ ამოდის და ვერ ზამოგლეჭკიდებ პლუს ამას, ასეთი კატეგორია ადამიანი თუ არის, კი ბატონო, ისე არაფერს არ იზამს, ესე იგი მართლა აქვს რაღაცა გადაწყვეტილა, შეგიძლია დაეყრდნო, იმიტომ რომ არ იტყუება, არაფერს ნერვების მოსაშლელად არ გააკეთებს და კი ნაფიქრი ექნება ამას აქამდე ეს ყველაფერი და ახლა თუ ფიქრობ, ახლაც ფიქრობს თქვენზე.
შეიძლება ხა ფიქრობდე, რომ ნეტა საერთოდ არაფერს არ ფიქრობს და მე სულაც ვერ ვგრძნობ, რომ ეს ადამიანი ამას რამეს ესეთ მსგავს ფიქრობდეს, მაგრამ გეუბნებით, რომ ჩვენ ვერაზოს ვერ ვიტყვით, ვინ რას ფიქრობს ჩვენზე. დამეჯერეთ მე რასაც გეუბნებით. არ განუგეშებ, მე არ მიყვარს ნუგეში და თავზე ხელის გადასმა, განსაკუთრებით როცა ეს ქალს ეხება, როცა სიყვარულს ეხება და იმედს ეხება ამ საკითხში. მაგრამ ასე ჩანს ეს ისტორია. მე ახლა ვიკითხავ მაინც თქვენთვის, რამდენად გიღრს შენ ეს ურთიერთობა? კი, ახლა მაგას უნდა და გადმოდგავს ნაბის ერთია, მაგრამ შენ რამდენად ჭირდება, ეს არ უნდა დაგავიწყდეს არასოდეს. შეიძლება მე მინდოდეს, იმიტომ რომ შენ დამტანჯემი ასეთი რო ხარ და ჰა, ბოლოს და ბოლოს მაღირსე ხო, მაგრამ ამ დროს გავიწყდება შენი თავი მართლა. რამდენად გინდა შენ ეს ადამიანი? ნახოთ. არ გინდა შენ ეს ადამიანი. როგორი მომენტია, იცი ოთხენ პენტაკლი არის, რაღაცნაირად გააქვს შენი ჩობღოუჭებული მდგომარეობა. ეს გაუშვი სიტუაცია, საერთოდ მოდუნდი, რაღაცა მოეშვი. დიდი ხანია შეიძლება ზიხარ ამ ურთიერთობაზე, უბრალოდ შეიძლება უბრალოდ ზოგად გაშლებთან ხარ ესე მაგალითად. აი ზიხარ ზოგად გაშლებს და უყურებ და უყურებ. გაუშვი ამ ადამიანზე ფიქრები, საერთოდ მოდუნდი და არ გინდა, ანუ არ არის ეს ჯანსაღი ისტორია კონკრეტულად შენთვის. შენ რა მიზეზები გაქვს, ალბათ თავისთავად შენ გეცოდინება ეს ყველაფერი, მაგრამ უბრალოდ ეს არის ემოციების რაღაცა დიდი ბუკეტი დონორი, რომელიც ხან გაწვდის ესე თამაგონებელ ემოციას, ხან ისეც რომ აი ძალიან კარგად ხარ, მე ძალიან ნერვიულობ, მე ხარ გაბრაზებული და რაღაცა ისეთი ქიმია იქმნება, რომ აი რაღაცა ხდება შენ ცხოვრებაში და ეს ემოციები არაჩვეულებრივია. საერთოდ, როდესაც ემოციები ხდება ცხოვრებაში, როგორც ნარკოტიკი ისია, მოთხოვნილება გიჩნდება მაგაზე მერე. ხო და რაღაცა მსგავსი ისტორია აქაც გოგონებო, მე ყველას გელოდებით კომენტარებში და დროებით.